თქვენ იცით, ბევრჯერ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით საჯარო სივრცეში, რომ აბსოლუტურად მიუღებელი ფორმით, აბსოლუტურად უდროოდ ჩაინიშნა, გამოცხადდა თითქოს ინიციატივა გააჟღერებინეს ჩემთვის საპატივცემულო ახალგაზრდებს ადამიანებმა, რომლებიც რეალურად იყვნენ ავტორნი ამ პროცესის, რომელსაც საფუძველი დაუდეს 9 ნოემბერს და ამით პირდაპირ გულახდილად უნდა ითქვას, რომ პარტია ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად არ გაძლიერებულა. ამით, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი დეზორიენტაცია მოხდა მთლიანად ოპოზიციურ ველზე და ბევრისთვის ალბათ შეუარაღებელი თვალითაც ჩანდა, რომ ეს პროცესი ინიცირებული, პროვოცირებული იყო სხვა ადამიანების მიერ, რომლებიც რეალურად არ ჩანან პოლიტიკურ საჯარო ასპარეზზე, ანუ არენაზე. მიუხედავად ამისა, კრიზისის კიდევ უფრო მეტად გაღრმავების თავიდან აცილების გამო გადაწყვეტილება იქნა მიღებული და არჩევნები ჩაინიშნა და სულ რაღაც 6-7 დღეში არჩევნები დასრულდება და ამ პარტიას. ბატონო ნიკა, სწორედ მინდა რომ გკითხოთ ეს, რომ თქვენ ერთ-ერთ განცხადებაშიც და ახლაც ამ ნაწილზე დაიწყეთ საუბარი, რომ სხვა პირები დგანან რეალურად ამ არჩევნების უკან, თქვენ პირდაპირ სახელები და გვარიც დაასახელეთ და ამაზე ღიად საუბრობს, ეს არის ვანო მერაბიშვილი და დავით კეზარაშვილი, ორივე მათგანი, ბატონო ნიკა, იყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერი თავის დროზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში და აი თქვენ რა სიტყვით ამ საკითხთან მიმართებაში, ხო, მე მგონი ვანო მერაბიშვილი მაშინაც იყო ნაციონალურ მოძრაობაში, როდესაც თქვენ მიხვედით, ხომ? აი რა შეიცვალა ახლა და რატომ გახდნენ ეს პირები, ანუ ვგულისხმობ ვანო მერაბიშვილს და დავით კეზარაშვილს თქვენთვის მიუღებლები? ეს არ არის, გავიგე ნინო. დიახ. ჩემთვის არა, მე არანაირი პერსონალური დაპირისპირება არავისთან არ მაქვს და მერწმუნეთ, არავის არა აქვს ერთმანეთთან პერსონალური დაპირისპირება ყოველ შემთხვევაში ჩემ თანამოაზრეებს გულისხმობ. პოლიტიკურად მიუღებელი როდიდან გახდა ამას პოლიტიკურად შეხება. კი ბატონო ნინო, როდესაც ადამიანები ავლენენ ამბიციას, რომ ქონდეთ არაფორმალური გავლენები პარტიაში, ამ შემთხვევაში ბატონ კეზერაშვილს და არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიაში, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობაში, ხო? სხვადასხვა მედია საშუალებებშიც იგი ცდილობს, რომ თავისი არაფორმალური თუ ფორმალური გავლენები შეიტანოს, ხო? ადამიანი როდესაც თუ იქნებოდა წინა პლანზე როგორც საჯარო პირი წამოწეული, რა თქმა უნდა, არავის არ ექნებოდა პრობლემა და ის იქნებოდა ანგარიშვალდებული, თუნდაც თქვენთან როგორც ჟურნალისტთან, თუნდაც როგორც საზოგადოებასთან, ფართო საზოგადოებასთან, აუდიტორიასთან, ვის ექნებოდა უფლება ვინმეზე ეთქვა, რომ ამა თუ იმ ადამიანს, რაც არ უნდა მისაღები ან მიუღებელი იყოს, თუნდაც ჩემთვის ან ნებისმიერ სხვა ადამიანისთვის, არა აქვს უფლება მიიღოს საჯარო პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა მაგრამ როდესაც ყველაფერია ეს საჯარო პროცესის გარდა, რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტია უნდა იმართებოდეს დემოკრატიული მეთოდებით. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილს ქართულ ოცნებას მთავარი ნაკლი პირველივე დღიდან 2012 წლის 2 ოქტომბრიდან, ხო? ძალიან მალე რა დაუფიქსირდა, რომ აქ მიდრეკილება და ეს გამოვლინდა სულ ერთ წელიწადში, როდესაც ბიძინა ივანიშვილი ფორმალურად წავიდა თანამდებობიდან და დღემდე მართავს მის პოლიტიკურ პარტიას და მისი მეშვეობით ამ ქვეყანას და ამიტომაც ძალიან ბევრი ადამიანი და არა მხოლოდ ამიტომ, რა თქმა უნდა, არის ძალიან სწორად ჩემის აზრით დაპირისპირებული ქართული ოცნების რეჟიმთან. და როდესაც მსგავს ტენდენციებს ვხედავ მე პარტიაში, რომელიც უნდა გახდეს, დიახაც, საწინდარი ჩემის აზრით წარმატებული ქართული სახელმწიფოსი მომავალში, ეს ჩემთვის არის დაუშვებელი. რაც შეეხება ვანო მერაბიშვილს. ვანო მერაბიშვილი თქვენ იცით 2016 წელს მე მასთან პირადად მქონდა შეხვედრის შესაძლებლობა ციხეში, როდესაც იგი იყო 6 წლისა და 7 თვის განმავლობაში და რა თქმა უნდა ეს ჩემთვის არის საპატივცემულო, ვინც არ უნდა იყოს, როდესაც სამართლო საგანში 6 წელი და 7 თვე შენ ხარ, ამ ნაწილთან მიმართებაში ხა, ხო, ბუნებრივია, მე პატივიცემა ბევრჯერ დავაფიქსირე, მაგრამ აქ ჩვენ ვსაუბრობთ პოლიტიკურ მომავალზე და ვსაუბრობთ ქვეყნის და სახელმწიფოს ინტერესზე. მე მასთან შეხვედრა, როდესაც ციხეში მქონდა, რასთან დაკავშირებით ხო მქონდა, ნინო, ალბათ იცით ან გახსოვთ, ხო? ვისაც არ ახსოვს შევახსენებ. მაშინ პარტიას გამოიყო სამწუხაროდ ჯგუფი დიდი, ჯგუფი დააფუძნეს ევროპული საქართველო პოლიტიკური პარტია. ჩვენ რამდენიმე დღეში ვატარებდით პოლიტიკურ ყრილობას სპორტის სასახლეში და მე უკვე როგორც დეპუტატს მაშინ 2016 წელს მქონდა შესაძლებლობა შევსულიყავი 2017 წელს შევსულიყავი მომენახულები და მე კითხა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი განგვეხილა მასთან. ის იყო მოქმედი გენერალური მდივანი და ყრილობას უნდა აერჩია იგი ხელახლა გენერალურ მდივნად და მე უბრალოდ გავაცანი წინასწარ საქმის კურსი ჩავაყენე, ვინაიდან საეჭვო, უბრალოდ გაურკვეველი მდგომარეობა იყო მასთან დაკავშირებული რა პოზიციას იკავებდა, მან მე და არა მხოლოდ მე მთხოვა, რომ ის არ იყო იმ მდგომარეობაში, მას არ სურდა პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნობა. მიუხედავად ამისა, ჩვენ ყრილობა ჩავატარეთ, ავირჩიეთ ბატონი მერაბიშვილი კვლავ გენერალურ მდივნად, ვინაიდან ალბათ და სწორად მოვიქეცით, იმიტომ რომ რბილად რო ვთქვათ, პოლიტიკურადაც არაკორექტული და ადამიანურადაც არაკორექტული, მორალურადაც არაკორექტულები ვიქნებოდით, თუ ციხეში მყოფ ადამიანს თანამდებობიდან გავათავისუფლებდით და სხვას აირჩევდა ყრილობა მის ნაცვლად. ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით, ორ დღეში ბატონმა ვანო მერაბიშვილმა გაავრცელა განცხადება, რომ მისი ნების წინააღმდეგ ჩვენ იგი დავნიშნეთ პარტიის გენერალურ მდივნად, ამას რატო ვყვები? ჩემთვის 2016 წლიდან 2020 წლამდე ვანო მერაბიშვილის პოზიცია, პოლიტიკური პრეფერენციები უცნობი იყო ნამდვილად. ეს ერთი ნაწილი რისი თქვაც მინდოდა. რაც შეეხება მთავარს, ის რომ პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ის რომ წვლილი მიუძღვის ამ ქვეყნის ასე ვთქვათ პოლიტიკურ ცხოვრებაში მას, ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ რომელიმე ცალკე აღებულ ადამიანს უნდა ქონდეს არაფორმალური გავლენის გასაქანი და ეს მისაღები უნდა გახდეს. მე რო პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობის თანამდებობა ხვალ დღეს ეგ დავტოვო, ხო? აი დავრჩე უბრალოდ მხარდაჭერად, მე შემიძლია რეალურად პროცესების მართვის ამბიცია განვაცხადო და ვმართო არაფორმალურად პარტია? დიახ, აი თქვენ არაფორმალურ მმართველობაზე საუბრობთ ვანო მერაბიშვილის ახლა. არჩევითი თანამდებობის პირები დავასრულეთ, არჩევითი თანამდებობის პირები უნდა მართავდნენ პოლიტიკურ პარტიას და მეტი ჩემის აზრით ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლების, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების პატივისცემა არ ფიქსირდება, როდესაც მსგავსი მეთოდებით სურვილი აქვს მავანს მართოს პოლიტიკური პარტია. თქვენი პოზიცია გასაგებია ბატონ ნიკა, აი ეს მინდა გკითხოთ სწორედ. დიახ, ეს მთავარი წინააღმდეგობა როდის დაიწყო, აი ეს რომ გვითხრათ და 2020 წლის არჩევნებზე მე მინდა გაგახსენოთ, რომ თქვენ ერთ-ერთ სატელევიზიო საუბრის დროს ასეთი რამ განაცხადეთ, რომ 2020 წლის არჩევნების დროს ვანო მერაბიშვილი ცდილობდა ჩემი შტაბის დანგრევას, თუ სწორად მახსოვს ესეთი იყო ციტატა. აი როდის გახდა ამ ფაქტის შესახებ თქვენთვის ცნობილი და ფაქტიურად შეგვიძლია გითხრათ, რომ მისი არაფორმალური მმართველობა თუ აი ეს ჩარევა ამ პროცესში სწორედ ამ დროიდან იწყება? დიახ. მადლობა ამ შეკითხვისთვის. დიახ, ადამიანი როდესაც გათავისუფლდა საპატიმროდან, მე მასთან მე ვფიქრობ, რომ მქონდა მორალური ვალდებულება, როგორც მოქმედი პოლიტიკური მაშინ საბჭოს თავმჯდომარის, რომ ნამდვილად თანამშრომლობის ხელი გამეწოდინა. არ მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანთან დაკავებამდე ორჯერ მქონდა მხოლოდ ფიზიკური ურთიერთობის შესაძლებლობა, ხო, მაგრამ ჩემ და აბსოლუტურად მოულოდნელად ძალიან მალე არჩევნებზე გლდანში, იქ სადაც მილიონნახევრიანი ქალაქის ყველაზე დიდ რაიონში ოპოზიციას ჰქონდა გამარჯვების უდიდესი შანსი, როცა ჩვენ უპირისპირდებოდით, ჩვენ გვიპირისპირდებოდა დიდძალი ფული, კრიმინალური გავლენები გლდანში, ხო, კახი კალაძე, მისი მეგობარი კობიაშვილი იქ იყრიდა კენჭს, ბიძინა ივანიშვილი თავად მოიყვანეს გლდანში არჩევნებამდე ერთი დღით ადრე და ეს ნიშნავდა ძალიან, როგორც ჩანს, მკვეთრი სიგნალის გაგზავნას ქართული ოცნების რბილად რო ვთქვათ აქტივისტებისთვის და ხშირ შემთხვევაში მოკრიმინალო ელემენტებისთვის, რომ გაეკეთებიათ ის, რაც გააკეთეს არჩევნების დღეს და დაარბიეს შეიარაღებულმა პირებმა არჩევნების დღეს უბნები და კომისიის წევრებს და უბნებზე წარმომადგენლებს იტაცებდნენ პირდაპირ ეთერში. თქვენ ეს კადრები იხილეთ. და სულ რაღაცა ორი თვით ადრე ჩემთვის ცნობილი გახდა ძალიან სამწუხარო ფაქტი, რომ თურმე და არა მხოლოდ ჩემთვის, უამრავი შტაბის წევრისთვის, რომ ამ შტაბის მფარული მოწინააღმდეგე ყველაფერთან ერთად და ყველასთან ერთად ყოფილა ვანო მერაბიშვილი, რომელიც ცდილობდა პირდაპირ ადამიანებთან ურთიერთობის დამყარებით მალულად, დიახაც ნაციონალური მოძრაობის შტაბის, ამ შემთხვევაში ჩემი როგორც მაჟორიტარის შტაბის დანგრევას. ეს ჩემთვის იყო რა თქმა უნდა ძალიან. შოკის მომგვრელი ინფორმაცია, რომელიც მე შევიტყვე, მაშინ ამასთან დაკავშირებით მე არ ვისაუბრე, ვინაიდან იყო წინასაარჩევნო კამპანია და გავუფრთხილდი საერთო ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, ინტერესს და არა მხოლოდ საერთო ოპოზიციურ ინტერესს, საზოგადოების ინტერესს, ვისაც ცვლილება სურს ამ ქვეყანაში უკვე რა ხანია და ამ ყველაფრის თაობაზე ვაპირებდი საუბრას არჩევნების დასრულების შემდეგ, ხო? პარტიაში შიგნით, მაგრამ განვითარდა მოვლენები ისე, როგორც განვითარდა საპარლამენტო ბოიკოტი, შემდეგ დამიჭერე. არ ვიცი ეს მას უნდა კითხოთ. მთელი პრობლემა, ჩემო ნინო, მთელი პრობლემა ნინო არის ის, რომ აი ამ კითხვას მე რომ მისვენ მე ხა გაგცემთ, მაგრამ იმასაც უნდა თქვენ უნდა შეგეძლოთ მასთან კომუნიკაცია ანუ ჟურნალისტებს, მედიას, რომ ამ კითხვებზე პასუხი მან გასცეს. არ ვიცი, მან ეტყობა ჩათვალა, რომ თუ კი გლდანში ცალკე აღებულ ამ შემთხვევაში ჩემი როგორც კანდიდატის სახით გამარჯვებას ჩვენ იქ მოვიპოვებდით, მას შემდეგ ასე ძალაუფლების მოპოვება თავისებური მეთოდებით გაუჭირდებოდა, ვინაიდან გამარჯვებული კანდიდატი იქნებოდა მისი გადმოსახედიდან ძნელად დასამარცხებელი. სხვა ახსნას ვერ პოულობ, რა გითხრათ, ნინო, სიმართლე არის ეს. ეს იცის ყველა ვანო მერაბიშვილის მეგობარმა, ვისთანაც იგი მეგობრობდა, მათ მე პირადად ვუთხარი მაშინ იმ დღეებში, მაგრამ მთელი ამ ორი წლის ნახევრის განმავლობაში არ ჩავთვალე საჭიროდ საჯაროდ ამაზე მესაუბრა, ვინაიდან სხვა უფრო დიდი ღირებულება არის რის გარშემოც მე მგონია რომ საქართველოს მოქალაქეები უნდა გავერთიანდეთ და ჩემი პირველივე დღიდან რაც ამ პარტიაში მე მოვედი, პარტიაში ნაციონალურ მოძრაობაში, როცა პარტია გადავიდა ოპოზიციაში, ხო, შემოვერთე სწორედ რატომ? ფასეულობითი კავშირი, ღირებულებითი კავშირი დავინახე ძალიან ბევრ ადამიანთან, ხო? მაშინ და ბრძოლა დავიწყე პირველივე დღიდან 2013 კი, ბუნებრივია, ისინი ამას უარყოფდნენ და ამიტომ დაგისვით ჩვენ ეს მინდა მაკავშირებდეს, გავასწორო, მაკავშირებდეს ეს არ არის ის, რაც მე უნდა მაკავშირებდეს, ან რაც უნდა აკავშირებდეს ნაციონალურ მოძრაობასთან. დიახაც, მსგავსი მეთოდებით, სიბინძურით, მანკიერებით, ღალატით ამ გზაზე ჩვენ გამარჯვებას ვერ მოვიპოვებთ. ჩემი პირველივე დღიდან მთავარი იარაღი იყო, არის და იქნება სიმართლე. თუმცა მთავარი სამიზნე ჩემი დღეს და ხვალ, სანამ ეს რეჟიმი არის ოლიგარქიული რეჟიმი. ამიტომ მე ვიცი კონკრეტული ინფორმაცია, აგერ თქვენს ეთერშიც მე ახლა გავასაჯაროვე, ვისაუბრე რამდენიმე დღის წინ, მაგრამ პირველად მაქვს შესაძლებლობა ბოლო პერიოდის განმავლობაში თქვენთან მქონდეს საუბრის შესაძლებლობა. ხო, ეს ადამიანი ორ წელიწად ნახევარია ამ როგორც ჩანს შეტევისთვის ემზადება. პლუს ეხლა გზად მან შეიწვილა დათო კეზერაშვილი და ვხედავთ იმ პროცესს, რასაც ვხედავთ ძალიან დასანას მაშინ, როდესაც სულ სხვა პროცესისთვის ემზადებოდა პარტია ნაციონალური მოძრაობა, ამის თაობაზე შიგნით ჩვენ ვსაუბრობდით. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინება უკვე ხდებოდა ძალიან აქტიურ ფაზაში და კაცს მოახლოებული იყო სასამართლო პროცესები და პარტიას საერთო გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო თუ რა იქნება ის გადაწყვეტილება, როდესაც პროცესი კულმინაციას მიუახლოვდებოდა და 9 ნოემბერს მათ გააკეთეს ის განცხადება, რაც გააკეთეს და მეორე დღიდანვე კანდიდატმა ერთმა განსაკუთრებით, ხო, რომელიც არის წარმომადგენელი ვანო მერაბიშვილისა და კეზერაშვილის ინტერესების ამ შემთხვევაში, მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ფაქტის კონსტატირებას ვახდენ, დიახაც ეს ასე არის ნამდვილად, დაიწყო მან აირჩია ასეთი სტრატეგია, ცილისწამებლური, შეურაცხმყოფელი, აგრესიული, საუბრობს, რომ რაღაცა ვერ გაკეთდა, საუბრობენ, რომ რა ცუდი მმართველობის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი იყო. ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, დიახ. თქვენი გასაგები არის ეს ჩემი ბრალეულობა, მაგრამ მე სიტყვა არ მომისმენია, მე არ მომისმენია წინადადება და იქნებ თქვენ მაინც გქონდეთ ამის შესაძლებლობა, მათ გკითხოთ, რა არის ის, რასაც ისინი გააკეთებდნენ, ან რა არის ის, რაც უნდა მათ გააკეთონ. თავიდან ბოლომდე ნეგატიური, აგრესიული კამპანია პარტიის შიგნით, რამაც დამატებითი სტრესი გამოიწვია, რა თქმა უნდა, ასიათასობით პარტიის მხარდაჭერაში, მადლობა ღმერთს, რამდენიმე დღეში ეს პროცესი დასრულდება, ამას ემატება ფარული დამონტაჟებული. აუდიო ბატონო ნიკა, ამ საკითხზე აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით აუცილებლად დაგისვამთ მკითხვას ერთი რამ რემარკის სახით აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთოთ, იმიტომ რომ მთელი დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ გვქონდა ამისი მცდელობა და ახლა რომ მოხერხდა ეს პირდაპირი ჩართვა და გვერთვებით პირდაპირ ეთერში, ეს ძალიან კარგია. მე ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით რომ ამოვწუროთ ეს საკითხი, ბატონო ნიკა, მაინც მინდა გკითხოთ, თქვენ დაიწყეთ, შემდეგ აღარ განავრცეთ ეს აზრი, რომ თქვენ თუ 2020 წელს ვანო მერაბიშვილი ასე არაფორმალურად ერეოდა აი ამ საარჩევნო პროცესში, თქვენ მაშინ ამის შესახებ რატო ხმამაღლა არ ისაუბრეთ და რატო ხმამაღლა არ თქვით ეს ყველაფერი საზოგადოების წინაშე და რაღაცნაირად ისე გამოდის ბატონო ნიკა თითქოს რომ თქვენ აი პირადი წყენა უფრო მეტად გაქვთ ვანო მერაბიშვილის მიმართ და ვიდრე ის რომ რაღაც პოლიტიკური პროცესი იყო. რატო უნდა მქონდეს? არა, თქვენ რატო უნდა დავასკვნათ რომ მე რა პირადი წყენა უნდა მქონდეს? მე როგორც კანდიდატს, როგორც ცალკე აღებულ ნიკა მელიას მე ვბრძოდა იქ თუ ამ პარტიის კანდიდატს და ხომ არ გამოდის ასე რომ პირადი წყენა გაქვთ? მე ეს ჩაგიკითხეთ თქვენ, ანუ აი რატომ არ იყო რომ თქვენ ხმამაღლა რატომ არ ისაუბრეთ ამასთან თუ შეიძლება თქვენ არ ვიცით ამასთან დაკავშირებით გაქვთ ინფორმაცია თუ არ გაქვთ, მე ამასთან დაკავშირებით ვისაუბრე 2020 წელს. ვისაუბრე და ვთქვი და განცხადება გავაკეთე. იქ სადაც ვანო მერაბიშვილი იქნება, მე იქ არ ვიქნები. ჩვენი თანამშრომლობა ვერასოდეს ვერ შედგება. ამაზე მეტი მე გაანგებ არ ვისაუბრე, მე ნინო ეს მოგახსენეთ ზემოთ, მე ვახსენე. ეს 2020 წელს უბრალოდ არ განმავრცე მაშინ, თქვენს ეთერში ეხლა ვთქვი ხუთი წუთი წინ, იმიტომ რომ გავუფრთხილდი დიახაც საარჩევნო კამპანიას ოპოზიციის ინტერესს და საზოგადოების ინტერესს, იმ საზოგადოების, რომელსაც ცვლილება უნდა ამ ქვეყანაში. თქვენ როგორც წარმოგიდგენიათ, ამასთან დაკავშირებით მე რო ეხლა საჯაროდ მესაუბრა, ვის წისქვილზე დაესხმებოდა მაშინ წყალი. უბრალოდ ამ კამპანიის დასრულებას ველოდებოდით, რომ პარტიის შიგნით დაწყებულიყო განხილვა, დაიწყო საპარლამენტო ბოიკოტი, გახსოვთ სამაჯურის მოხსნა, პროცესები, ამის შემდეგ სამწუხაროდ ბატონმა გრიგოლ ვაშაძემ დაგვტოვა, ამის შემდეგ დამაკავეს, დამიჭირეს, მერე სამთვეში გამოვედი, მერე კამპანია დაიწყო, თბილისის მერობის კანდიდატი ვიყავი. შემდეგ სამწუხაროდ მიხეილ სააკაშვილი აღმოჩნდა ტყვეობაში, შემდეგ დაიწყო უკრაინაში ის მოვლენები, რაც დაიწყო და არ ვთვლიდი საჭიროდ, რომ საჯაროდ და არც პარტიის შიგნით მე ვრცლად ამაზე უნდა მესაუბრა, მაგრამ მიუხედავად იმისა, იმის ნაცვლად, რომ ამ ადამიანს უბრალოდ არ ვიცი, რაღაცა სინანული მაინც გაშენოდა და თავის თავთან ეპოვა ძალა და მოქცეულიყო ადამიანურად, რომელიც გულისხმობდა მინიმუმ ვითარების არ გამწვავებას, მან წამოიწყო ის იერეში, რომელიც წამოიწყო. და ეს პროცესი თავიდან ბოლომდე 9 ნოემბერს რა განცხადებაც გაკეთდა, თავიდან ბოლომდე ამ დღის ავტორები გახლავთ ბატონი კეზერაშვილი და ბატონი ვანო მერაბიშვილი. ეს არის სიმართლე. მე სწორად გავიგე, რომ თქვენ მაშინ 2020 წელს ამ ყველაფერთან დაკავშირებით არ ისაუბრეთ, თქვენ იცოდით, რომ არაფორმალურად ერეოდა ვანო მერაბიშვილი და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ ამ ყველაფრის შესახებ არ ისაუბრეთ ღიად იმის გამო, რომ არ გინდოდათ საერთო საქმე დაგეზიანებინათ? არა, ხომ ის ნინო, არა, თქვენ მე მკითხეთ გდანთან დაკავშირებით და გდანში და გდანთან დაკავშირებით მაშინ კი არაფორმალურად ერეოდა და ცდილობდა შტაბი დაეშავა. არ ვისაუბრებ, თქვი, უბრალოდ ერთ-ერთი არაფორმალურად თუ ფორმალურად ეხლა ადამიანი აკეთებდა იმას, რაც ყოვლად მიუღებელია პოლიტიკოსისთვის ბრძოლაში, უთანასწორო ბრძოლაში შესული ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, როდესაც იგებს, რომ თურმე მას სხვა მოწინააღმდეგეს ჰყავს ოპოზიციის წიაღიდან, რა თქმა უნდა, ეს იყო შოკის მომგვრელი ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ხო? და მე განცხადება გავაკეთე ძალიან მოკლე, ლაკონური, რომ მანო მერაბიშვილთან ვერ ხედავ ვერც ერთ სივრცეში, ვერც ერთ ერთობაში ჩემს თავს და ეს გაიგეს მისმა მეგობრებმაც უშუალოდ ჩემსგან კონკრეტული დეტალებით მომდევნო პერიოდში, მაგრამ საჯაროდ ამის თაობაზე, ამის შემდეგ გაანგებ არ მისაუბრია და ვფიქრობ სწორადაც მოვიქეცი. მაგრამ როდესაც ახლა ვხედავ, რომ ეს ადამიანი ბატონო ნიკა, მაშინ იმ დროს ვანო მერაბიშვილს, დიახ, ვანო მერაბიშვილი პარტიულ საქმიანობაში ამ ნაწილის გარდა სხვა ნაწილში არ ერეოდა? ანუ პარტიასთან სხვა ნაწილში რაიმე შეხება არ ქონია? რა თქმა უნდა, ქონდა, მაგრამ გდანში მე მასთან არანაირი ურთიერთობა გდანში მომხდარის შემდეგ არ მქონია. და არც ვაპირებ არასოდეს, ვინაიდან ჩემთვის. ზნეობრივ კომპრომისზე წასვლა მიუღებელია. შეუძლებელია, როდესაც ადამიანს შეუძლია ეს გააკეთოს ის რაც გააკეთა გდანში, მე მიმაჩნია რომ მას გაცილებით მეტი ამ შემთხვევაში ნეგატიური თვალსაზრისით ვგულისხმობ საქციელი შეიძლება ჩაიდინოს. და მე მასთან არანაირი ურთიერთობა აღარ მქონია და აღარც მექნება. ეს არის სიმართლე. კარგით და ბატონო ნიკა. სასაუბრო. მაშინ აი პირდაპირ ვისაუბროთ, მოდით. აი ამ ნაწილს. პარტია უნდა გათავისუფლდეს, პარტია უნდა დავასრულებ თუ შეიძლება პარტია არ უნდა განიძარცვოს პოლიტიკური ინტერესისგან. არ უნდა განიძარცვოს მორალისგან, ზნეობისგან. ჩვენი მთავარი ძალა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში რა არის? სიმართლე. სიმართლე, მორალური უპირატესობა. როდესაც ადამიანი მისივე ავტორობით აუდიო დაჩეხილ ჩანაწერებს მთელ ნახევრის განმავლობაში დაარბენინებდნენ აღმა-დაღმა, რა ვის უნდა მივცე მე გარანტია, რომ ესეთი ადამიანი თუნდაც არაფორმალური იოტისოდენა ხარისხით მაინც გავლენას მოიპოვებს ხელისუფლებაში და 10ჯერ მეტს არ გაუკეთებს აბსოლუტურად უცხო ადამიანს. მე გეტყვით, ბევრად მეტს და ბევრად საზარელ საქციელსაც ჩაიდენს. ეს არის ჩემი შეფასება, ეს არის ჩემი დასკვნა ამასთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ამაზე. ეს დღეები ვსაუბრობთ ჩვენ ჩვენს ამორჩევლებთან და ამორჩევლებმა მხარდაჭერებმა უნდა გადაწყვიტონ პარტია მიდის მომავალზე ორიენტირებული თუ ვრჩებით რბილად რო ვთქვათ სტაგნაციაში. ეს არის დაპირისპირება არა პერსონებს შორის, ნინო, ეს არის დაპირისპირება ძველსა და ახალ მეთოდებს შორის. მე ასე მიმაჩნია, დიახაც, ეს არის ცივილიზაციური არჩევანი პარტიის შიგნით. ჩვენ თუ თავად უარს ვიტყვით სიმართლეზე, ჩვენ თუ თავად ვიტყვით, რომ არაფორმალური მმართველობა არის ოპოზიციური პარტიის ფარგლებში კარგი და მისაღები, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლებაში აუცილებლად პარტია ერთი ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში მოვა, ეს დროის საკითხია, ხო? ჩვენ როგორც ახლა ვიქცევით, როგორც მოვიქცევით, აი ასე პროექცირდება ნებისმიერი ჩვენი ქმედება მომავალში ხელისუფლებაში ყოფნისას და შესაბამისად ქვეყანაში. ჩვენ თუ ვამბობთ, რომ მთავარ ოპოზიციურ პარტიაში ეს ყველაფერი არის მისაღები, ნინო, მაშინ ჩვენ ვგულისხმობთ, რომ ეს ყველაფერი მისაღები იქნება პარტია ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგაც, რაც ყოველად დაუშვებელი არის. ასობით ათასი საქართველოს მოქალაქე ბიძინა ივანიშვილს იმიტომ არ ებრძვის, მიტაცებული სახელმწიფოს ხელიდან გამოტაცება მისთვის, იმიტომ კი არ უნდა, რომ რაც არ მოგწონს, გარდა საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებისა, რაც მან გააკეთა, გარდა სახელმწიფო სუვერენიტეტის შებღალვისა, რაც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. აი ეს მანკიერება, რომელიც მან განავითარა და ბევრისთვის ნორმად არის ეხლა უკვე ქცეული ფარული ჩანაწერები, ნორმად არის ქცეული ფარული მიყურადება, სხვადასხვა ტიპის უკანონობა ეს გაგრძელდეს, არა, ეს ვერ გაგრძელდება და აი ეს ყველაფერი გადაწყდება ჩემის ღრმა რწმენით რამდენიმე დღეში პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფარგლებში ამიტომ მინდა რომ მოდით პირდაპირ რომ უპასუხოთ არჩევნებზე. მოდით პირდაპირ რომ უპასუხოთ ამ კითხვას. მაშინ რა სურს ვანო მერაბიშვილს და რა სურს დავით კეზერაშვილს, იმიტომ რომ ერთი ნაწილია მაცალეთ კითხვის დასმა, იმიტომ რომ ერთი ნაწილი არის რომ აკონტროლო ხელისუფლება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის კონტროლი ამ შემთხვევაში რაში ჭირდებათ მათ, თუ ეთანხმებით აი ამ ნაწილში სწორედ ეს მინდა რომ ჩაგეკითხოთ, თუ ეთანხმებით თქვენი პარტიის და მხარდამჭერების ნაწილის მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილს სურს, რომ ვანო მერაბიშვილი გააძლიეროს ახლა, რადგან ეს ყველაფერი უფრო მეტად ჭირდება და ამასთან ერთად აი საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ სპეცსამსახურებთან, რუსულ სპეცსამსახურებთან კავშირია. თქვენ ეთანხმებით აი ამ განცხადებებს? ეს და ბიძინა ივანიშვილის თამაშს თამაშობს და ასე შემდეგ. წელს მსგავსი განცხადება არ გაუკეთებია, ნინო, არ გაუკეთებია არც ერთი ნაციონალური მოძრაობის წევრი არ არის, ვინც მსგავსი განცხადება გააკეთა ვანო მერაბიშვილის რუსეთის სპეცსამსახურებთან კავშირს ვგულისხმობ. რა შუაში არავის არ გაუკეთებია წევრს. გიორგი რურუამ თქვა ეს ნაწილი, მაგრამ მე გეკითხებით ბიძინა ივანიშვილის თამაშს რომ თამაშობს, ამაზე არაერთი საუბრობს ამ ნაწილზე, არაერთი განცხადება მოვისმინეთ თქვენ. რა ინტერესი შეიძლება, არ ვიცი ახლა სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებიც პარტია ნაციონალურ მოძრაობას უყურებენ როგორც ბიზნეს პროექტს. რომლის და გაკონტროლების შემთხვევაში შესაძლებელია ხვალ არა, ზეგ არა, სამ წელიწადში არა, ოთხ წელიწადში არა, ხუთ წელიწადში ასე უყურებენ, რომ მათი ბიზნეს ინტერესები განვითარდეს. პოლიტიკური ინტერესი აბსოლუტურად უგულებელყოფილია და წინა პლანზე არის წამოწეული ბიზნეს ინტერესი. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ მომავალში. როდესაც მიხეილ სააკაშვილის საკითხი პატიმრობის გადაწყდება და მჯერა რომ მალე გადაწყდება ვიდრე გვიან, ხო? და ნიკა გვარამიასაც ვიხილავთ უკვე გარეთ, ანუ პოლიტიკური პატიმრობა, როგორც ასეთი ფენომენი აღარ იარსებებს, მე იმედი მაქვს მომავალში საერთოდ ნაციონალური მოძრაობის ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, დიახაც უნდა მივანდოთ ამორჩეველს, მხარდამჭერებს, პარტიის წევრებს, სხვადასხვა ფორმატში, მათ შორის აი ამ მსგავს ელექტრონულ ფორმატში მოდიფიცირებულში, რა თქმა უნდა, მომავალში, ხო? მათ შორის საპარლამენტო სიის შედგენა აუცილებლად უნდა მივანდოთ ამორჩეველს და ეს არის დიახაც ჩემი მთავარი მიზანი, რასაც საუბრობდით პარტიის შიგნითაც, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, რა რევოლუციური სცენარითაც არ უნდა განვითარდეს. ხო, სამოქალაქო ომი იყო თბილისში წლების წინ, ათეულ წლების წინ და პროცესი ყოველთვის მიდიოდა არჩევნებამდე. არჩევნებს ვერ აცდება საზოგადოება, ყოველთვის იქნება, მაგრამ პარტია ნაციონალური მოძრაობა დიახაც ანგარიშობნალდებული უნდა იყოს ამორჩეველთან და უბრალოდ რაღაცა ფულიანი ადამიანები იშვიათი გამონაკლისის გარდა, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ კი არ უნდა ხვდებოდნენ პარტია ნაციონალური მოძრაობის სიაში, რომ მათ ფული აქვთ და პოლიტიკა არ აინტერესებს. დიახ და შემდეგ ხდება ის რაც ხდება და ბევრჯერ ვიხილეთ. ამასაც ერთხელ და სამუდამოდ წერტილი უნდა დაესვას. რა აინტერესებს გულუბრტყილო შეიძლება ეს კითხვა ბევრისთვის გულუბრტყილო ჟღერდეს. ნინო, რა ინტერესი შეიძლება ქონდეს პარტია ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში, როდესაც ის იმყოფება ოპოზიციაში, ახლა არაფორმალური გავლენა ვის არ სჭირდება? აი ვიღაცები უყურებენ პარტია ნაციონალურ მოძრაობას როგორც რაღაცა უსარგებლო მიწის ნაკვეთს, რომელიც შეიძლება ახლა დარეგისტრირებული ქონდეს საჯარო რეესტრში, ფასი არ ედოს, მაგრამ ფიქრობენ, რომ მავანი ხო, რომ აი ხვალ და ზეეგ თუ არა და მაზეგ შეიძლება იქ ავტობანმა გაიაროს და ფასი დაედოს ჩემს მიწის ნაკვეთს და ბევრ ფულს ვიშოვი, ხო? ამიტომ დაახლოებით არიან ადამიანები, როგორც გაირკვა, რომლებიც პარტიას ასე უყურებენ. პარტიას უყურებენ შემდეგნაირად, რომ აქტივი შეიძლება ისეთი არ ქონდეს ახლა როგორც მე მინდა, ჩემი ბიზნესისთვის, მაგრამ ხვალ და ზეგ მე ეს პარტია გამომადგება. არანაირი პოლიტიკური შიგთავსი მათ ასე ვთქვათ მცდელობებს არ აქვს. არ მისმის. ბატონო ნიკა, აი რომ დააკონკრეტოთ ხომ თქვენ საუბრობდით საარჩევნო სიებთან დაკავშირებით და აი ამ ნაწილში, ანუ სიაში რომ მოხვდე ეს ყველაფერი არის რაღაც გამორჩენის მიზნით თუ ეს ადამიანებიც ბიძინა ივანიშვილის თამაშს თამაშობენ? აი რა სიტყვით? მთავარს გეტყვი, ჩვენმა პარტიის ამორჩეველმა მე არ ვამბობ რომ ვინმე თამაშობს ახლა ბიძინა ივანიშვილის თამაშს, მაგრამ ბიზნეს ინტერესი რომ უფრო აინტერესებს ვიდრე პოლიტიკური ინტერესი, ამას ვადასტურებ. დათო კეზერაშვილს ეხლა სხვადასხვა მედია საშუალებების ყიდვა რატო უნდა? ყიდვა, წილის ყიდვა რატო უნდა? თავ მე ვაფასებდი, ეს გახდა ჩემთვის ხელშემწყობი ფაქტორი, როდესაც ციხიდან გამოვედი და მან გამოთქვა სურვილი, ჩემთან შეხვედრის, მას მე შევხვდი, ხო? იმიტომ რომ მეგონა რომ რაც შეიძლება მეტი პარტნიორი ყავდეს ოპოზიციურ მოძრაობას, მაგრამ როდესაც დავრწმუნდი რომ ადამიანს სხვა ინტერესი აქვს და სხვადასხვა თანამდებობის პარტიული თანამდებობი და გათავისუფლება დომებია, რასაც მე ნამდვილად არ ავყევ და სხვადასხვა კიდე იქ აი რომ დაგვიკონკრეტოთ, სხვა რამეს გეკითხებით. ბატონო ნიკა, მეც აი გიკითხავთ და დაასრულეთ ამის შემდეგ. ბატონო ნიკა, ძალიან გთხოვთ, ნახეთ აი რას გეკითხებით, რომ თქვენ, როდესაც საუბრობთ დავით კეზერაშვილთან და ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, თქვენი პირადად ნიკა მელიას მოსაზრება როგორი არის? თამაშებენ თუ არა ისინი ბიძინა ივანიშვილის თამაშს? მე მესამეჯერ მეკითხებით და გპასუხობთ. მესამეჯერ ბიზნეს ინტერესი არის, რომელიც პრევალირებს მათ პოლიტიკურ ინტერესს. ანუ გამორჩენის მიზანი აქვს და ამაზე მინდოდა, კი, თქვენ არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ, იცით რა, დავით კეზერაშვილი 2016 წლამდე ხო პარტია ნაციონალურ მოძრაობას ეხმარებოდა და 2016 წლის შემდეგ რა გაუკეთა? თუ ეხმარებოდა და გვეხმარებოდა და მოძრაობას ეხმარებოდა და მართლა მიხარებოდა და ხვალაც გამიხარდება და აქაც ზუგდიდში თუ გამოჩნდებიან ადამიანები, ვინც ადგილობრივ ორგანიზაციას დაეხმარებიან, მხოლოდ გამიხარდება, მაგრამ ეს ადამიანები რომ თუ დააპირებენ პარტიის კონტროლს, მათ შორის ადგილობრივ დონეზე, რა თქმა უნდა, სერიოზული პრობლემა იქნება და ამას წინ აღუდგებით. ნამდვილად. ხო? ადამიანი ეხლა ერთის მხრივ საუბრობს, რომ იცით რა, მას სურს საერთო ოპოზიციური მოძრაობის გაძლიერება, მივესალმები ყველა ადამიანს, მაგრამ სხვადასხვა მედია საშუალებებში წილების ყიდვას რატო ლამობს მაშინ რა? ეროვნული მოძრაობის წილი უნდა იყიდოს? ხო, აი თუნდაც მაგალითად სხვადასხვა ტელევიზიებში, ხო, რატო გინდა რომ და ეს გახდა მეთქი ტელეკომპანია ფორმულა ვახსენე, ჩემთვის დიახაც გამაიოლებელი ფაქტორი, რომ მე გადავდგი ნაბიჯი და მას შევხვდი თავის დროზე, ხო? და რამდენიმე თვე გაგრძელდა ეს ურთიერთობა. იმიტომ დავრწმუნდი, რომ მას სხვა ინტერესი აქვს ჩემ და სამწუხაროდ. და კარგი იქნება თუ ის ნამდვილად ფოკუსირდება ამ შემთხვევაში ტელეკომპანია ფორმულაზე და პარტიულ პოლიტიკურ ცხოვრებაში ის არ იქნება ჩართული, იმიტომ რომ ეს მისთვისაც საზიანოა და საერთოდ ოპოზიციური მოძრაობისთვის საზიანოა, ხო? მე ასევე მესმის, რომ სხვადასხვა მედია საშუალებების ყიდვა უნდა, ხო? და ჩვენ თუ გულწრფელი პოზიცია გაქვს, უბრალოდ დახმარო, ხო? და რაღაცა მოძრაობა საზოგადოებას რო დაეხმარო, წილს რატო ყიდულობ? აუცილებელია, როცა ამხელა ეჭვები არსებობს, არა? რო ხვალ და ზეგ შენ გაიძლიერ რომ კონტროლი? არაფორმალური გავლენა? ეს არის ის, რაც მე ცხადად დავინახე, ეს არის ის, რასაც ბევრი ადამიანი უკვე ხედავს საქართველოში და დარწმუნებული ვარ, პარტია ნაციონალური მოძრაობა ამ ძალიან რთულ პერიოდსაც ძალიან ღირსეულად გადაიტანს და დარწმუნებული ვარ არჩევნების დასრულების შემდეგ ყოველ შემთხვევაში მინდა მჯეროდეს, რომ დამარცხებული მიულოცავს გამარჯვებულს. და ეს ყველა კანდიდატმა უნდა თქვას და მე ვამბობ თქვენს ეთერში. ისმის ჩემი ხო ნინო? დიახ, ისმის, გისმენთ ბატონ ნიკა. დიახ, ბატონ ნიკა. მე ვამბობ, გამარჯვების შემდეგ, ჩემი გამარჯვების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ძალიან სწრაფად განხორციელდება რამდენიმე დღეს ვგულისხმობ, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები. ამის შემდეგ მიიღება კონკრეტული გადაწყვეტილებები, რამდენიმე დღეში, რა თქმა უნდა, ძალიან ფართო საზოგადოებრივ ოპოზიციურ ფორმატში ჩვენ მივიღებთ ასევე კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც მათ შორის შეეხება ყველანი ერთად მივდივართ ვადამდელი არჩევნებისკენ თუ არ მივდივართ და ასე და ასე. დიახ, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით მე თქვენ აუცილებლად მოგცემთ საუბრობ, ნინო. საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, საუბრობ და ვამბობ თუ შეიძლება, მადლობ, თუ შეიძლება ვიტყვი, მნიშვნელოვანია. რომ დამარცხების შემთხვევაში მე გამარჯვებულს მივულოცავ და ცენტრალური მმართველობიდან, რა თქმა უნდა, განზე გავალ, პარტიაში დავრჩები. რა თქმა უნდა, მანამ სანამ მიხეილ სააკაშვილი ამ მდგომარეობაშია, ვის აქვს იმისი უფლება თავში აზრად გაილოცოს, შეიძლება ამ ბრძოლას განერიდოს არავითარ შემთხვევაში. მაგრამ ეს სხვა კანდიდატებაც უნდა თქვან და მე შემთხვევით არ ვახსენებ და არ ვსაუბრობ ამაზე, იმიტომ რომ შეინიშნება ტენდენცია რიგი კანდიდატების მხრიდან, რომ ისინი უკვე ცდილობენ არჩევნების შედეგების უარყოფას. ეს შეინიშნება. და ვის გულისხმობთ, იქნებ დააკონკრეტებთ? იცით რა არის განსხვავება, დიახაც, აუდიო ფარული ჩანაწერების გავრცელება ხო მანკიერება და ხო კონკრეტული დანაშაულია, ხო? მაგრამ ამის თქვენახევრით ადრე გავრცელება და არ ვიცი ტარება აქეთ-იქით ხო საერთოდ კრეხილობა და უფრო მძიმე დანაშაული და ამან ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააგდო პარტია ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნების წისქვილზე დაასხა ახალ წყალი და მეორე დღეს ქალბატონ გიურგი ალასანიას გაავრცელეს რაღაცა უცნაური წარმომავლობის აუდიო ჩანაწერი ამასთან დაკავშირებითაც აუცილებლად გკითხავთ, ერთი რამ დავასრულოთ. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ბატონო ნიკა, აი ეს უკვე ბატონო ნიკა, დავასრულებ ას, შეიძლება დავასრულებ ას. ამაზე საუბრის შესაძლებლობას მოგცემთ მე თქვენ აუცილებლად, იქამდე საუბრობდით თქვენ საარჩევნო სიებთან დაკავშირებით. ასეთი რამ თქვით ბატონო ნიკა. თუ შეიძლება. დიახ, დაასრულეთ. აზრს დავასრულებ ნინო. და მეორე დღეს უკვე ნახეთ რა კამპანია დაიწყო ქართულმა ოცნებამ. რომ როცა გაავრცელეს ქალბატონ გიურგი ალასანიას რაღაცა წარმოუდგენელი წარმომავლობის აუდიო რაღაცა ჩანაწერი, ხო? რომ ის იყო ჩემი რევანში. მელიას რევანში. და აი ამ ტალახში გვაგურავებს ეხლა მთელი ქართული ოცნების პროპაგანდა, რომ შეხედეთ ქართული ოცნება ახლა აი ამას ეუბნება საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს, რომ ნაციონალური მოძრაობა რას აკეთებს და ესენი გინდათ ჩვენს ალტერნატივად და ადამიანები მე დავინახე ახლა გარშემო, რომლებიც ემზადებიან პარტიის შედეგების უარყოფას და არალეგიტიმურად გამოცხადებას. ბატონო ნიკა, ვინ ემზადება? და ეს საერთოდ რომელ კანდიდატზე საუბრობთ? და ეს საერთოდ იქნება მომაკვდინებელი პროცესისთვის და ქართული ოცნების წისქვილზე წყლიზე დასხმა იქნება, როდესაც მათ მიეცემათ მთავარი, არ ვიცი, იარაღის შესაძლებლობა, რომ ხელში აღიჭურვებიან და იტყვიან ხვალ და ზეგ თუ კი მსგავსი რამ კიდე გაიმეორეს და ალბათ რა თქმა უნდა გაიმეორებენ, ეხლა ზნეს ისინი არ შეიცვლიან, რომ ჩვენი არაფერი არ დაეჯერება მათ, ისინი თავად ერთმანეთს აბრალებენ არჩევნების გაყალბებაში. და ეს უკვე პარტიის დანგრევის მცდელობა იყო, განსხვავებით წინა წლებისგან, როცა პარტიის დაშლის მცდელობა ქონდა ხელისუფლებას ივანიშვილს და რამდენჯერმე მან მოახერხა, ახლა არ ვიცი, მავანს, ხო, ნებსვით თუ უნებლიოდ აქვს შეტევა მოტანილი პარტიის დანგრევის მხრივ. ამის შესაძლებლობა პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველმა არ უნდა მისცეს და ძალიან აქტიურად ისინი უნდა დარეგისტრირდნენ შესაბამის ბმულზე, პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის Facebook გვერდზე, ჩემს Facebook გვერდზე, ოფიციალურ გვერდზე ნიკა მელისიძე შეუძლიათ შევიდნენ, ძალიან ბევრმა უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რომ არავის არ მივცეთ შესაძლებლობა ეს პროცესი დააზიანოს. ბატონო ნიკა, 7 დღე არის ნახე დარჩენილი არჩევნებამდე და აი ამ დროს, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ არჩევნების შედეგების არაღიარება შეიძლება მოხდეს და ასე შემდეგ, ვიზე საუბრობთ იქნებ დაგვიკონკრეტოთ და ვინ გეგმავს ამ ყველაფერს? არიან კანდიდატები, არა, არც არ საუბრობთ, გამოდის ერთ-ერთი კანდიდატი მაგალითად, ხო, რომელიც ასევე ძალიან მჭიდრო კავშირშია ბატონ მერაბიშვილთან, ჩემი შეფასებით და ჩემი დაკვირვებით არის ბატონი მუმლაძე, ხო? 24 საათი საუბრობს, რომ ეს პროცესი არის ყალბი, ეს პროცესი არ არის ლეგიტიმური და ასე შემდეგ, ხო? მე თქვენს ეთერში ვსაუბრობ და ვიმეორებ თქვენის ნებართვით, პატივისცემით თქვენთან და საზოგადოებას უდასურებ. დამარცხების შემთხვევაში მე არჩევნების შედეგს, რა თქმა უნდა, ვაღიარებ, იმიტომ რომ გააზრებული მაქვს რა კონტექსტი არის ისტორიული, სადაც მეტი და მეტი, მოკლედ მებათაღელვა უბრალოდ აღარ შეიძლება და დაუშვებელია, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიკეთე შეიძლება ამ ყველაფერს გადავაყოლოთ, რომელიც მოცემულია სრულიად შემთხვევით მსოფლიოში გეოპოლიტიკური ძვრების შედეგად. ხო, რა მიზეზიც არ უნდა ქონდეს, მე ამ შედეგებს ვაღიარებ დამარცხებასაც, მაგრამ სხვებმაც უნდა თქვან იგივე და მე ჯერ არ მესმის ყველას ხმა, რომ ისინი საუბრობენ იგივეს, რასაც მე ვსაუბრობ. ბატონო ნიკა, კიდევ ერთიც მინდა აუცილებლად გკითხოთ, რა, ანუ თქვენი აი თან მიმართებით ერთ-ერთი მთავარი შენიშვნა, რაც მოდიოდა, იყო ის, რომ არის ნაციონალური მოძრაობის პასიურობა, რომ თქვენც პასიურობთ, თუნდაც მიხეილ სააკაშვილთან მიმართებით, რომ არასაკმარისად ნაბიჯებს დგამთ საერთაშორისო საზოგადოების წინაშეც, ქვეყნის შიგნით და ასე შემდეგ, ასევე პატიმრობაში რჩება მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია. აი თქვენი გამარჯვების შემთხვევაში რა გეგმა გაქვთ ამ მიმართულებით, რას აპირებთ, რა შეიძლება რომ გააკეთოთ, რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ? დიახ, ამიტომ გითხარით რომ მოგცემთ შესაძლებლობას და აი გაძლევთ, დიახ, შესაძლებლობას. შემდეგ გადაცემაში მოგიწევთო. რაც შეეხება პრეტენზიებს, რომელიც მესმის, სრულიად აბსოლუტურად ცილიწამებლური, არ შემიძლია სანამ გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს. აი მთელი 4 დღის განმავლობაში აწარმოებდნენ კამპანიას, თავში იმიტომ ვახსენე, რომ აბსოლუტურად ზნეობას დაცლილი კამპანია აწარმოა რამდენიმე კანდიდატმა. თითქოს მე შევხვდი ლელოს პარტიის თავმჯდომარეს მამუკა ხაზარაძეს, მას გაურიგე ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? რითი განსხვავდება ეს ცილიწამება იმ ცილიწამებისგან და ნიაღვარი ცილიწამებისგან, რომელსაც ჩვენ ვისმენთ ყოველ დღე ქართული ოცნებისგან. თუ შენ ამას კადრულობ ოპოზიციაში, შიდა პარტიულ არჩევნებში, ხვალდაზე გარანტიას ვის აძლევ, რომ შენ იგივეს ხელისუფლებაში თუ მოხვალ ამას არ იკადრებ, ხო? ხო? რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებით, დიახ. წამოაყენე საერთაშორისო დონეზე პასიურობა, ამას მე პასუხს არ გავცემ. ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ დაინახა რას ვაკეთებდი ამ პერიოდის განმავლობაში, უკანასკნელი წლების განმავლობაში. აი ყველა ერთად აღებული რამდენიმე ადამიანი არიან, ხო? გამიხარდებოდა მხოლოდ ჩემზე მეტი რო გაეკეთებიათ ამ მოძრაობისთვის უკანასკნელ წლებში, ან კრიზისი შეექმნათ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმისთვის. მხოლოდ გამიხარდებოდა ოდესმე მომესმინა რაიმე კონკრეტული გეგმის თაობაზე, რომელიც მათ ჰქონდათ, ან რამე სტრატეგია, სტრატეგიული გეგმა, რომელიც მათ ჰქონდათ. მსგავსი არაფერი. ერთშვენიერ დღეს მათ გაახსენდათ, ისაც გაახსენდათ და მათ კი არ გაახსენდათ, გაახსენდა ვანო მერაბიშვილს და გაახსენდა დათო კეზერაშვილს. ეს არის პასუხი. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის და ნიკა გვარამიას პატიმრობას, თუ კი რამეს და ვინმეს ზიანი მიადგა ამ პროცესის, რა თქმა უნდა მიადგა განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით რა, უფრო ძლიერები ვართ, უფრო კონსოლიდირებულები ვართ. ვიდრე 9 ნოემბრამდე ვიყავით? რა თქმა უნდა არა, ჩვენ ერთობაზე როდესაც ვსაუბრობთ, ნინო, ერთობა ასე მე არ წარმომიდგენია მხოლოდ რომ 5-6 პოლიტიკური პარტიის ლიდერი გაერთიანდება და ეს არის ერთობა, ხო? მნიშვნელოვანი უფრო ჩემთვის ერთობა არის, როდესაც განსხვავებული საზოგადოებრივი ჯგუფები, განსხვავებული ოპოზიციური ელექტორატის წარმომადგენლები ერთობაში შედიან და მათთვის მიუღებლობა და მიუღებელი ბარიკადები და ბარიერები არ არსებობს. და ახლა ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩანაწერებით დარბივართ. ვიღაცები გამოდიან არჩევნებს არ ვაღიარებთ, უკვე აანონსებენ და მიმზიდველობას ვასხივებთ ფართო საზოგადოებისთვის, რაც მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების პროცესს დაეხმარება. იმიტომ რომ ჩვენ ხომ ვთანხმდებით, რომ მიხეილ სააკაშვილის პატიმრობა, ქვეყნის მესამე პრეზიდენტის პატიმრობა. მისი გადაყვანის მცდელობა, რომელიც უნდა დასრულდეს საწადელით, ხო? არ არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პრობლემა და ეს ის ტვირთია, რომელიც შეიძლება მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობამ ვერ აწიოს და გვჭირდება ფართო საზოგადოებრივი პოლიტიკური კოალიცია, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ კონკრეტული საკითხის გარშემო და მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა მოხერხდეს და შემდეგ ნიკა გვარამიას გათავისუფლება. და რა როგორ პოზიციონირდებით? თქვენ მოგინდებოდათ იმ პოლიტიკურ პარტიასთან თანამშრომლობა, სადაც ფარული ჩანაწერებით დაჩექრით დარბიან? მე დარწმუნებული ვარ, არ მოგინდებოდათ. მაგრამ თქვენ მოგინდებოდათ იმ პოლიტიკურ პარტიასთან თანამშრომლობა, იმ პარტიის ამორჩევლობა, სადაც მსგავს რამეზე ძალიან მკაფიოდ იქნება უარი ნათქვამი და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ მანკიერებას. ბატონო ნიკა, კიდევ ერთი ბრალდება, რომელიც თქვენს მიმართ ისმის ხოლმე, ბატონო ნიკა, გესმით ჩვენი? კიდევ ერთი ბრალდება. კიდევ ერთი ბრალდება, რომელიც თქვენს მიმართ ისმის ხოლმე, არის ის, რომ რეგიონებში თქვენ რეგიონებს ყურადღებას არ აქცევთ, ამომრჩეველს იქ არ აქტიურობთ თქვენი თანამებრძოლების მიმართ და ასე შემდეგ და ამავდროულად. ხო იცით, ნინო, თქვენ მაიცი. თქვენ მაინც ხო იცით? მე გაგეცით ამაზე პასუხი, მხოლოდ გამიხარდებოდა ერთი ადამიანი მაინც ოდესმე მოსულიყოს და ეთქვას, რომ მე მაქვს კონკრეტული გეგმა, აი ეს გავაკეთოთ. მე პარტიაში, პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე მხოლოდ ორი წლის განმავლობაში ვარ, ხო? მას შემდეგ რაც გრიგოლ ვაშაძე წავიდა, დაკავ ჩემს დაჭერამდე სულ რამდენიმე თვით ადრე მოხდა ეს. და გრიგოლ ვაშაძე როდესაც იყო პარტიის თავმჯდომარე, მე რასაც ვთვლიდი საჭიროდ, სადაც ვთვლიდი საჭიროდ, რომ უნდა მეაქტიურა იქნებოდა ეს სხვადასხვა პროცესები, მათ შორის ქუჩის აქციები. ხო, რა თქმა უნდა, გრიგოლ ვაშაძე საქმის კურსში იყო და მე ვაკეთებ და ავანგარდში ვიდექი და გრიგოლ ვაშაძე მე არ მაკავებდა, არ იქ არ გააკეთა ნიკა, არ შენ ეს არ გააკეთო. და ვინმეს ქონდა ამისი სურვილი და მე არ გავაკეთებიე? ან გეგმა, ან გამოსავალი, ან უკეთესი სტრატეგია, ხო? პარლამენტის წევრები არიან ეს ადამიანები. პარლამენტში ვინც არის 90% ჩვენი სიჩემის მიპირისპირდებიან ახლა მე რაღაცა გაუგებარი ეფემერული რაღაცა წუხილებით, ხო? ხო შეიძლება მე იგივე პრეტენზია ახლა გამოვთქვა და ამაზე განგება არ ვსაუბრობ, სანამ არჩევნები არ დამთავრდება, არ მინდა რომ ქულების დაწერა ში ჩამithვალოს ვინმე, ხო? თქვენ პარლამენტში ხედავთ ამ ადამიანების აქტიურობას მაგალითად? და აი იქ არ აყავთ კობახიძე, იქ არ აყავთ მდინარაძე, იქ არ აყავთ მთელი ქართული ოცნების კოჰორტა, ნაწილი მათ შორის, ხო? ვინ უშლის ხელს? პარტიული თანამდებობები მაგათ ქონდათ. ყველა შესაძლებლობები მივეცი, პარლამენტში ისინი არიან. თუ აქტიურობა უნდა, ჩემი აქტიურობა არ მოწონდათ, რაც გასაკვირია ნამდვილად, ხო? თვითონ ან მე რატო არ ვთავაზობ, ან თვითონ რატო არ აქტიურობდნენ? ამიტომ ეხა ის რაც თქვენ კითხვის სახით მე დამისვით, აი ასე გაგეცით პასუხი. კარგით, რაც შეეხება აი ამ ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით, თქვენ არაერთხელ ახსენეთ ამასთან დაკავშირებით და არაერთხელ თქვით, ხომ? და ამასთან ერთად იყო თქვენი მხრიდან და ნათქვამი ასეთი ფრაზეც, რომ ეს არის ყველაზე უფრო შავი ლაქა აი ამ საარჩევნო კამპანიის პირობებში. რას იტყვით თქვენ ახლა, აი რეალურად ამ ფარულ ჩანაწერთან დაკავშირებით? მე რა თქმა უნდა, შინაარსში არ შევდივართ, აი ახლა. არა, შენ როცა დაჩე ამას ნინო ძვირფასო მაყურებლებო, თვენახევრის განმავლობაში მათ შორის რამდენიმე პოლიტიკოსი არ ვიცი რაიონიდან რაიონში ატარებდა და მერე შემდეგ გააკეთეს ის რაც გააკეთეს. შავი ლაქა უდიდესი დარტყმა მიაყენეს ამით პარტიას და მის რეპუტაციას. და ამ რეპუტაციის გამოსწორების შესაძლებლობა რამდენიმე დღეში გვექნება. აი აქ ხედავ ნამდვილად შანსს, რომ ამ ქვეყანაში ძალიან ბევრმა ამ 600 000-მა, რომელიც პარტიას საზოგადოების ძვირფასი საზოგადოების ნაწილი მხარს უჭერს ტრადიციულად ნაციონალურ მოძრაობას, ხო? დარწმუნდეს, რომ აქ იმარჯვა წესიერება მუწესობაზე, სინდისმა უსინდისობაზე, სიმართლე მტყუილზე და მეორე 600 000 როგორც მინიმუმ ის ადამიანები, ვისაც ჩვენსავით, ნაციონალური მოძრაობის პარტია ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლებისავით ცვლილებები უნდათ დიდი პოლიტიკური ამ ქვეყანაში, მაგრამ დიდი პოლიტიკური ცვლილებები ვერ შედგება და დროში გაიწელება თუ ჩვენ ვართ აი ამ მანკიერების მომხრეები და მიმდევრები. ლაქაც არის და ლაქაც, ნინო. უდიდესი დარტყმა მიაყენეს ამით პარტიას სამწუხაროდ, მაგრამ შესაძლებლობა გვეძლევა ახლა ერთ კვირაში, რომ ეს დიდწილად გამოვასწოროთ და საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილმა გაიგოს, რომ პარტიაში წესიერმა მიდგომამ, სამართლიანი პროცესების მომხრე პარტიის წევრებმა, ამორჩეველებმა, გულშემატკივრებმა, მხარდამჭერებმა, პოტენციურმა ამორჩეველებმა გაიმარჯვეს. მაშასადამე მათმა ხედვამ იმარჯვა იმ ადამიანების ხედვაზე, რომლებიც თითქოს ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი ნაწილობრივ დასაშვებია. ასმენინეს თვენახევრის განმავლობაში, როცა მერე გაავრცელეს თვალის ასახვებად გაემიჯნენ, განცხადება გაავრცელეს, რომ თითქოს ისიც რა ვგმობთ. ან იმ ადამიანებს თვალებში როგორ უყურებენ, ვისაც თავად მოასმენინეს, ხო? ეს დაჩეხილი, მიჩეხილი, ასე ვთქვათ, აუდიო ჩანაწერი. გასაგებია ბატონო ნიკა და შემაჯამებელი თქვენი პოზიცია გვაინტერესებს ნაწილობრივ თქვენ ამაზე რამდენჯერმე ისაუბრეთ და თქვით აი ამ ინტერვიუს დროს, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, რომ ასეთი მწვავე არის ხომ რაღაცა ძალიან ესეთი მიდის ეს კამპანია და როდესაც უკვე დასრულდება ეს არჩევნები, არ ვიცი თქვენი გამარჯვებით ან თქვენი დამარცხებით, როგორი იქნება ხომ აი რამდენად შეძლებენ გამარჯვებულები და დამარცხებულები ისევ ერთ პარტიაში გააგრძელონ საქმიანობა? მე მერწმუნეთ, მე ყველანაირად ხელს შევუწყობ. მე მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ ბევრს საუბრობენ, მაგრამ არაფერს არ ამბობენ. შეიძლება ბევრი ისაუბრო, მაგრამ არაფერი არ თქვა, ხო? მე ვფიქრობ ამ ეთერში ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ და ბევრი ვთქვით. ჩემ თავს ვგულისხმობ ამ შემთხვევაში, მაგრამ მერწმუნეთ. ძალიან ბევრია კიდევ რაზეც მე არ ვსაუბრობ. ამას აქვს კონკრეტული მიზეზი. ანუ ვუფრთხილდები ამ პარტიის მომავალს ნამდვილად და მიმაჩნია რომ საკმარისად ინფორმირებულია საზოგადოება. მე ამ პროცესს, არჩევნების შემდგომ პროცესს ხელს შევუწყობ, რომ ნორმალურ კალაპოტს დაუბრუნდეს, რაც ჩემის აზრით გაადვილდება მათ შორის, როდესაც დამარცხებული კანდიდატი მიულოცავს გამარჯვებულს და გამარჯვებული შესაბამისად მოიქცევა და არავის არ აქვს უფლება გამარჯვებული კანდიდატი მაქვს მხედველობაში, ეხა ვიღაცას ანგარიში გაუსწოროს და ასე შემდეგ. ეს დიდწილად, რა თქმა უნდა, პროცესებს დაარეგულირებს, მაგრამ თავი ეს ჯინი ბოთლიდან ვინ ამოუშვა, ნინო, ამაზე ვისაუბრეთ, ხო, ვინ გახსნა ეს პროცესი, რატო გახსნეს ეს პროცესი? აი მომავალი მას შეუძლია ჭეშმარიტი ფასის დადგენა თითოეული სიტყვის და ქმედების და ნამოქმედარის, რასაც თვალყურს ახლა ვადევნებთ. ბევრი ხედავს უკვე, ბევრი ბოლომდე ვერ ხედავს და რაღაც ნაწილი ჯერ ვერ ხედავს, მაგრამ მომავალში დაინახავს. მე მგონია, რომ დიდ პოლიტიკურ პროცესში შემთხვევით არაფერი არ ხდება და ამ შემთხვევაში შემთხვევითობას როცა ვახსენებ, არ ვგულისხმობ პარტიისთვის სასარგებლოდ ნაბიჯის გადადგმას, რომელსაც ადგილი ჰქონდა 9 ნოემბერს. მაგრამ ახლა ჩვენი ვალია ყველას ერთად, რომ პროცესი მივიყვანოთ დასასრულამდე და ეხლა ერთმანეთს აღარ დავუწყოთ აქ მაინც იმის ძახილი, რომ არჩევნები გააყალბეს. ერთმა მხარემ ან მეორე მხარემ. მე ჩემი ყაფიო პოზიცია თქვენ გაგიცხადეთ ამასთან დაკავშირებით და იმედია სხვებიც ანალოგიურად მოიქცევიან, თუმცა უკეთეს იმედს ტოვებს ჯერჯერობით რამდენიმე ადამიანის პოზიციონირება.